Територიებისა და რუსეთთან ურთიერთობის მოგვარების გეგმა, რომელიც გერმანელი პოლიტიკოსი შტაინმაიერის სახელს უკავშირდება. ნაციონალების მიერ დაწუნებული სქემა აქტუალური ხდება. შტაინმაიერის გეგმა ორი ამ სათაურით სტატიები უკვე გამოჩნდა აფხაზურ და რუსულ მედიაში. ქართველები და აფხაზები თანხმდებიან ძალის გამოუყენებლობაზე. ამის პარალელურად უნდა განხორციელდეს დევნილთა დაბრუნება. ამ საკითხების მოგვარებიდან ერთი წლის შემდეგ იგეგმება რეგიონის ეკონომიკური რეაბილიტაცია. ეს აფხაზეთის კონფლიქტის მოგვარების სისქემაა, რომელიც შტაინმაიერის სახელით არის ცნობილი და რომელსაც გერმანელი პოლიტიკოსი აფხაზურ, რუსულ და ქართულ მხარეებს თავაზობდა. გერმანიის საგარეო საქმეთა ფედერალური მინისტრი ფრანკ-ვალტერ შტაინმაიერი საქართველოს მარტის დასაწყისში ეწვევა. 2008 წლის ომამდე ძალიან აქტიური იყო გერმანია, იქ შტაინმაიერის გეგმა იყო, უამრავი სამშვიდობო ინიციატივები იყო გერმანიის მხრიდან წარმოდგენილი, რომელსაც სამწუხაროდ განხორციელება არ ეწერა. ჩვენ გვსურს, რომ გერმანია კვლავ იყოს აქტიურად ჩართული ამ პროცესებში. აფხაზეთი, ცხინვალის რეგიონი და რუსეთი. ეს ის საკითხებია, რომელთა მოგვარებაში საქართველოს ხელისუფლება სწორედ გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკასთან აქტიური თანამშრომლობით გეგმავს. საქართველოსა და რუსეთ შორის ურთიერთობის დარეგულირებაში გერმანიის შესაძლო შუამავლობის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მიუნხენის კონფერენციის დასრულების შემდეგ ისაუბრა. განსაკუთრებით გერმანია მევიტყოდი და არა მხოლოდ, არა მთლიანად ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები მიესალმებიან ანუ მიდგომას. ფრანკ-ვალტერ შტაინმაიერი გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტზე 2013 წლის დეკემბერში დაბრუნდა. გერმანელი პოლიტიკოსი კონფლიქტის მოგვარების სამფაზიან გეგმას საქართველოს ხელისუფლებას 2008 წლის ომამდე ცოტა ხნით ადრეს დაავაზობდა. შტაინმაიერის გეგმა მაშინ ხელისუფლებამ დაიწუნა. მოქმედ პოლიტიკოს ევროპელ პოლიტიკოსებს შორის გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი ყველაზე უფრო გამოცდილი არის ჩვენს კონფლიქტების მართებაში. ეს ერთი. მეორე, გერმანიას განსაკუთრებულად კარგი ურთიერთობები გააჩნია, დალაგებული ურთიერთობა გააჩნია რუსეთთან, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ მართლა ვაპირებთ სხვანაირად გადავალაგოთ ურთიერთობები. მე ვწვირო საქართველოს გვანდელ ხელისუფლებასაც სურს, რომ ის პრობლემები, რაც საქართველოს წინაშე დგას, მოგვარდეს. უბრალოდ მე ვწვირო ის გზა, რაც მათ აირჩიეს და რა პოლიტიკას აწარმოებენ, არის დამაზიანებელი ჩვენი ეროვნული ინტერესების. გერმანულ მხარეს საკუთარ პოზიციაზე და გეგმებზე საჯარო განცხადება ჯერ არ გაუკეთებია. თუმცა ცნობილია ის, რომ ფედერაციული რესპუბლიკის ახლად ფორმირებული მთავრობა ევროპის სამეზობლოში კონფლიქტების მოგვარების მხრივ გააქტიურებას აპირებს. შტაინმაიერი საქართველოს პირველ მარტს ფრანკ კოლეგასთან ერთად ესტუმრება. საფრანგეთი 2008 წელს რუსეთსა და საქართველოს შორის გაფორმებული 6 პუნქტიანი შეთანხმების ინიციატორია.